ეკომიგრაციის სახელმწიფო პოლიტიკის გაუმჯობესების ხელშეწყობის მიზნით ბათუმში ფორუმი ეკომიგრაციის სახელმწიფო პოლიტიკა განსახლება პრევენცია მიმდინარეობს. შეხვედრაზე მსჯელობენ თუ რა მდგომარეობაა საქართველოში და რა უნდა გაკეთდეს ეკომიგრანტების და პოტენციური ეკომიგრანტი ოჯახების სამართლებრივი და სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის. აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით მომზადდება განსახორციელებელი საქმიანობების ნუსხა, რომელიც საქართველოს ხელისუფლების შესაბამის ორგანოებს წარედგინება. ამასთანავე დაიწყება რეკომენდაციების ლობირების კამპანია. კონტრო საქართველოს სტიქიური და ბუნებრივი კატასტროფების შედეგად საკმაოდ დიდი არის მოსახლეობის ნაწილი, რომელსაც იძულებული ხდებიან დატოვონ თავისი საკუთარი საცხოვრებელი ადგილები. ამიტომ ჩვენი პროექტი, რომელიც არის ეკომიგრანტი და პოტენციური ეკომიგრანტი ოჯახების ადვოკატირების კამპანია, ჩართულები ვართ აქტიურად სამინისტროსთან და სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან ერთად, რომ ეს პრობლემა წამოვწიოთ კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, წინა პლანზე. სამწუხაროდ საქართველო ერთ-ერთი მოწყვლადი ქვეყანა არის ამ თვალსაზრისით და გლობალური დათმობის შედეგად ეს პრობლემები შეიძლება კიდევ უფრო გაიზარდოს და ამიტომ კარგია, რომ ქვეყანა მომზადებული შეხვდეს ასეთი პრობლემების წინასწარ.